Azerbaijanis președintis mer Sakartvelo dan ori tvisin danonshebul mishnolovan proektebze saubari dghes mezobeli kveqnis premiertan gagrdzalda. Sakartveloshi Azerbaijanis premier-ministres ofitsialuri viziti randomime dokumentis khelmoçarit dasrulda. Ukrainashi mimdinare omis da gauaresebuli usaptkhovebis fonze mezobeli kveqnebis strategiuli partneroba kidev upro met mishnolobas izens. Gansakutrebuli aktsenti energetikul tanamshnoblobaze ketsdeba, mit umetes rom energetikul krizisshi mqopi evropistvis Azerbaijani momdevno tsilebshi Aziz Gaur magebuli motsulobit mitsodeba sapireps da am processhi Sakartvelos satranzito funktsiats unda gaizartos. Khelisuplebis pirvel pirebtan shekhvedrebis paralelurat gaimarta ori kveqnis mtavrobat choris ekonomikuri komisiis khdoma, ra drosats Ilham Aliyevis vizitis dros ganxeluli strategiuli proektebi dasaxes. Energetikisa da transportis sferoshi arsebuli potentsialis maksimalura datviseba vizitis ert-erti mtavari mimartuleba iqo. Azerbaijanis premier-ministris rangshi Ali Asadovi Sakartvelos pirvelad estumra. Stumari Tbilisi ofitsialuri vizitit samtavrobo delegatsiastan ertad chamovida. Dakhvedris tseremoniis shemdeg mtavrobis metavorebma dakhurul kars miqma gadainasves. Pirispir shekhvedris shemdegi Azerbaijan Sakartvelos mtavrobata shoris rigit meçxre ekonomikuri komisiis khdoma gaimarta. Chvens kveqnebis shoris artsebobs tsalian mjidro ekonomikuri tanamshomloba, strategiuli partneroba da rastavari megobroba. Ჩვენი ურთიერთობა არის მართლაც უნიკალური. Ჩვენ მოხარული ვართ რომ რამდენიმე ვერისინ უმასპინძლეთ ბატონ ილხამ ალიევს. Ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი საქართველოში. Განვიხილეთ ჩვენ შორის მიმდინარე სტრატეგიული პროექტები, დავსახეთ გეგმები, რომელზეც დღესაც გვექნება საუბარი. Მინდა აღნიშნოს მაყოფილებით რომ ერთობლივი კომისიის ხდომები Da, activ de bol perioadă, ჩვენი სანიმუშო პარტნიორობით, ჩვენ ხელს შევუწყობთ უფრო სტაბილურ სამხრეთ კავკასიას. Ეს არის ჩვენი საერთო მიზანი, საერთო სურვილი, რომ ვიხილოთ სტაბილური რეგიონი, რომელიც იქნება საფუძველი მეტი ეკონომიკური განვითარების და მეტი კეთილდღეობის ჩვენი ხალხებისთვის. Azerbaijanis mtavrobis metaurma aghnishna rom tanamshnoloba kveqnebs shoris qvela mimartulebit zarmatebulia. Shekhmil geopolitikul mdgomareobashi ki Azerbaijanisa da Sakartvelos mer ganxortsielebul ertobliv proektebs gansakutrebuli mnishnoloba enicheba. Azerbaijani ert-erti is eksportiori kveqanaa romelits Evropas bunebrivi airit muamaragebs. Azerbaijanulma gazma ki Evrokavshiramde Baku-Tbilisi shakhtenizis gasadenit Sakartvelos gavlit unda miaghtsios. Iseve rogorts tsentraluri Aziidan tsamosuli navtobi Evropamde, aseve Sakartvelos gavlit Baku-Tbilisi Jeyhanis მილსადენით ჩავა. Საქართველო აზერბაიჯანის თანამშრომლობის კიდევ ერთი მიმართულება ტვირთების გადაზიდვა. აზერბაიჯანი აპირებს რომ ბაქო-თბილისი ყარსის სარკინიგზო პროექტში დამატებით 100 მილიონი დოლარის ინვესტიციები ჩადოს, რაც ჩინეთიდან და ცენტრალური აზიიდან ევროპაში ტვირთების გადატანას მილიონი ტონიდან 5 მილიონ ტონამდე გაზრდის. Მთავრობა შორისი კომისიის ხდომა კარგი შესაძლებლობაა განვიხილოთ ჩვენი ურთიერთობების, შემდგომი განვითარების გზები და ჩვენი თანამშრომლობის სფეროების გაფართოება. Გარდა ამისა, აზერბაიჯანისა და საქართველოს მხრიდან განხორციელებული მნიშვნელოვანი მეგაპროექტები, რომელსაც აზერბაიჯანი და საქართველო ერთობლივად ახორციელებენ. Ჩვენ გვექნება ამის განხილვის შესაძლებლობა. Ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობამ დღეს სტრატეგიული პარტნიორობის დონეს მიაღწია. Ჩვენი ურთიერთობები ვითარდება ყველა სფეროში. Ეს იქნება პოლიტიკა, ეკონომიკა, energetica, transporti, cultura, განათლება, სამხედრო და სხვა სფეროები. Ჩვენ ერთმანეთს მხარს უჭერთ ამ სფეროების განვითარებაში. Ჯერა რომ დღეს თქვენი მონაწილეობით ხელმოწერილი დოკუმენტები კიდევ უფრო დააჩქარებს ამ პროცესს. აზერბაიჯანი და საქართველო საერთაშორისო ურთიერთობის დონეზე ყოველთვის მხარს უჭერენ ერთმანეთს. Ჩვენ ერთმანეთის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს ყოველთვის მხარს უჭერდით. ეკონომიკური ურთიერთობები წარმატებით ვითარდება. Საქართველო აზერბაიჯანის ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორია. Მიმდინარე წელს ჩვენი სავაჭრო ბრუნვა გაიზარდა 3%-ით. Რა თქმა უნდა, მიმდინარე პანდემიის და გლობალური ეკონომიკის წინაშე მდგარი გამოწვევების ფონზე ეს ზრდა თავისთავად აჩვენებს, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის არსებობს კიდევ უფრო მეტი პოტენციალი და ჩვენ შევძლებთ ამ ურთიერთობების კიდევ უფრო განვითარებას.
Კიდევ ერთი მიმართულება, რომელზეც აქტიურად დაიწყო საუბარი, ენერგეტიკის სფეროში თანამშრომლობის გახმავებას ეხება. შავი ზღვის კაბელის პროექტი 1195 კილომეტრიანი სადენი, რომლის 95 კილომეტრი ხმელეთზე, 1100 კილომეტრი კი შავი ზღვის ფსკერზე გაივლის. აზერბაიჯანიდან წამოსულ ელექტროენერგიას საქართველოს გავლით ევროპის ერთიან ელექტროსისტემას მიაწვდის. ევროკავშირმა უკვე დაადასტურა, რომ შავი ზღვის კაბელის პროექტს 2.300 მილიონი ევროთი დააფინანსებს. თანამშრომლობის მიმართულებებსა და პერსპექტივებზე აღმასრულებელის გარდა საუბარი შედგა საკანონმდებლო ხელისუფლებასთანაც. Proiectele romanice aris gamotxadebuli aris mishnovani sakartvelos geopolitikuri rolis distvis iseve rogorca usartkhoebis gazlierebistvis da parlamentma imajchnia rom una gauzio zedamkhedoloba im proiektebis shesrulebas romelsats akhortsielebs tavroba imistvis rom sakartvelos satranzito da satransporto potentsiali iseve rogorca shavi zghvis meshoobit kapelis miçodeba elektroenergiis dasavletistvis ganhortsieldes droulat da იყოს საქართველოს მნიშვნელობა კიდევ უფრო მეტად წამოწეული დასავლეთის ისევე როგორც რეგიონის ჭერში. თქვენ იცით რამდენად იცვლება რეგიონში საქართველოს როლი და რამდენად მნიშვნელოვანი ხდება საქართველოს ფუნქცია ენერგორესურსების ევროპაში ტრანსპორტირების თვალსაზრისით. ამ საკითხზე იყო მათ შორის საუბარი და მე ვფიქრობ რომ ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს რომ ეს შესაძლებლობა დღეს რომელიც აქვს საქართველოს რომ იყოს ერთ-ერთი მონაწილეა ძალიან დიდი პროექტის მაქსიმალურად გამოიყენოს ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. ეკონომიკა, სტრატეგიული თანამშრომლობა, უსაფრთხოება, მედიაციის როლი. თბილისი აღმოჩნდა რა ძალიან პოზიტიურია ჩვენი ქვეყნისათვის. მედიატორი სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტის დროს, როდესაც გარკვეული წვლილი შეიტანა მოლაპარაკებებში საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. ეს არის საამაყო რამ, რაც მე მგონია რომ კრიტიკას ვერ დაიმსახურებს ჩვენი ოპონენტებიდანაც კი, თუმცა შეიძლება რაღაც მაინც მოიგონო. შექმნილ ვითარებაში აზერბაიჯანისა და საქართველოს თანამშრომლობის განსაკუთრებულ როლზე, ისევე როგორც რეგიონის სტაბილურობისა და უსაფრთხოების მნიშვნელობაზე გაკეთდა აქცენტი საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრის დროსაც. ალი ასადოვ სალომე ზურაბიშვილმა ორბელიანების რეზიდენციაში უმასპინძლა. აზერბაიჯანის პრემიერმა ოფიციალური ვიზიტი დღეს დაასრულა. თანამშრომლობის კიდევ უფრო მეტად გაღრმავება ვაჭრობის, ბიზნესის, სოფლის მეურნეობისა და მინერალური რესურსების სფეროში. ქართულმა და აზერბაიჯანულმა მხარეებმა დღეს ურთიერთგაგების 4 მემორანდუმი გააფორმეს და დოკუმენტებზე ხელმოწერით. სტრატეგიული პარტნიორობა კიდევ ერთხელ დაადასტურეს. გამგზავრებამდე აზერბაიჯანელ კოლეგას ირაკლი ღარიბაშვილმა ოფიციალურ ვახშამზე უმასპინძლა. აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრის პატივსაცემად ოფიციალური ვახშამი მთაწმინდაზე გაიმართა. ირაკლი ღარიბაშვილმა და ალი ასადოვმა მთაწმინდამდე ფუნიკულიორის ტრამვაით იმგზავრეს და თბილისის ხედები დაათვალიერეს.